დაზიანებული ასფალტის საფარი და ორმოულებია. ასეთი მდგომარეობა წმინდა წყლის დასახლებაში, საავტომობილო გზის იმ მონაკვეთზე, სადაც მოძრაობა საკმაოდ გადატვირთულია. მძღოლები ახალი ავტოსადგურის მიმდებარე და არსებული მოშლილი საგზაო ინფრასტრუქტურის გამო შექმნილ სირთულეებზე საუბრობენ და პრობლემის გადასაჭრელად შესაბამისი სამუშაოების დროულად დაწყებას ითხოვენ. Აყრილი გზის საფარი და მოზრდილი ორმოულები გორში. ძღოლები ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე ამორტიზებული გზის გამო შექმნილ სირთულეებზე საუბრობენ და პრობლემის გადაჭრას ითხოვენ. მათი თქმით, გზის აღნიშნულ მონაკვეთზე გადაადგილება მანქანებს აზიანებს, რაც მათთვის დამატებით ხარჯებს უკავშირდება. ყოველდღე გვიწევა გაფუჭებული ეს გადახსნებული გზაა. გაკეთება უნდა. აზიანებს მონაკვეთზე. გაკეთება უნდა სასტრაფოთა. ხელა იმაში რომ ჩაარტყავ, ზოგჯერა მოდიხარ და ან ფიქსში ხარ ან ისა და დროულად ვერ შენიშნავ ჩაარტყავ, სხვა რა გზა არის. ასაქცევიც არ აქვს, რა უქციო და გვერდზე გადახვიდე. ამიტომ პატრონი უნდა იმას, რა ქვია, ქალაქს. და ეს მონაკვეთი, აი ეს წმინდა წყლის ეს ავტოსადგურამდეა სუგაფუჭებული. ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე ავტომანქანების გადატვირთული მოძრაობა შეინიშნება. ძღოლების ნაწილი ამბობს, რომ გზის აღნიშნულ მონაკვეთზე დღეში რამდენჯერმე უწევთ გავლა, მდგომარეობა კი განსაკუთრებით უამინდობის დროს რთულდება და ხშირად საავარიო სიტუაცია იქმნება. ძალიან ცუდი მდგომარეობა აქეთ ამხარეს, იქით და გააკეთებულია მეორე მხარე. რაღაცა უნდა ეშველოს ალბათ. ყველაფერს აფუჭებს, რა პრობლემა, ახლა იმ ხელა ორმოურო ჩავარდე, შეიძლება გამოტეხო რაღაცა. ხელები გამოდის ყობილებიდან რა. მანქანა ზიანდება, ძირითადში ნაწილები ძვირია, საწვავი ძვირია, მანქანები ზოგი იამას უქცევს, ზოგი რაღაცა და მაქსიმალურ ყურადღებას მოითხოვს. თუ არ მოიყურადებით არ ვიქნებით, შეიძლება სხვა მანქანა დავაზიანოთ. ორის მუნიციპალიტეტის მერიაში ამბობენ, რომ აღნიშნული პრობლემის შესახებ ინფორმირებულები არიან და განმარტავენ, რომ დაზიანებული გზის რეაბილიტაციისთვის ტენდერი გამოცხადებულია და სამუშაოები გამარჯვებული კომპანიის გამოვლენისთანავე დაიწყება. ეხება ახალი ბაზის ტერიტორიას, ტენდერი უკვე გამოცხადებულია, დამთავრდება ტენდერი ვახოლის პერიოდში. გამარჯვებული კომპანია დაიწყებს მუშაობას. ტენდერის დასრულებიდან დაახლოებით 5 დღეს შედება ხელშეკრულების გაფორმებას, ხელშეკრულების გაფორმებიდან 3 დღეში დაიწყება სამუშაო. ორის მუნიციპალიტეტის მასშტაბით ამორტიზებულია გზის არაერთი მონაკვეთი. მუნიციპალიტეტის მერია აღნიშნული პრობლემის გადასაჭრელად 1 მილიონამდე ლარს დახარჯავს.